მოგესალმებით მეგობრებო, უკაცრავად მგონი ტექნიკური ხარვეზი გამოსწორებულია. მოკლედ დღეს 14 აპრილი არის და რა ვიცი, ნორმალური ქართველებისთვის და ნორმალური ადამიანებისთვის ეს დღე ასოცირდება იმ დღესთან, რასაც ქართველი ერის გენეტიკური კოდი ქვია. ქართული ენა, ქართული ამბანი. და ვიცი, ნორმალური საზოგადოება აქეთკენ უნდა იყოს მიდრეკილი და ამ დღესასწაულით უნდა ხარობდეს და ხალისობდეს ქართველი ერი, იმიტომ რომ მართლაც უნიკალური არის ჩვენი ენა და ჩვენი დამწერლობა, იმიტომ რომ ენა ხო ენა, მაგრამ აი დამწერლობა კიდე რომელმაც 14 მსოფლიოში 14 დამწერლობაში ერთ-ერთია და 3 განვითარების ეტაპი აქვს გავლილი. ეს რაც დამტკიცებულია. რაც კიდე კვლევაძიების ამბავშია, ეს ცალკე არც ერთ ენას არ აქვს მსგავსი არც ერთ დამწერლობას არ აქვს მსგავსი ეტაპები გავლილი და ამით ვამაყობდეთ, ამით ზეიმობდეთ, ამით ვტკბებოდეთ, ამის მაგივრად დღეს არავის არ ახსოვს ეს დღე, დღეს ახსოვთ პარლამენტში ვინ რა იჭორავა, გახარია ყავდათ, ეს ყავდათ, ის ყავდათ, მივალთ მაგამდეც მანამდე ნორმალური ხალხისთვის უბრალოდ ორი სიტყვა მათქმევიათ და არანორმალურებზე გადავალ თავისთავად ერის სირცხვილზე, ერის ნაგავზე, ერის ბალასტზე, სულ ყველასი ჩვენი ქართველების ყველაზე სამარცხვინო ადამიანებზე, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ქვია ქართველი ერის არჩეული, ამ ადამიანებს ჩვენ ხელფასს ვუხდით, ამ ადამიანებს ჩვენ ვაფინანსებთ, ვაძლევთ ყველანაირი არსებობის საშუალებას და ჩვენი სახელით საუბრის უფლებას. საერთო ჯამში რო არც მიგვიცია ნორმალურ საზოგადოებას, მაგრამ აი ამ დღეში ვართ. არც ისე შორეულ წარსულში რო გადავინაცვლოთ დღევანდელი დღე როგორ იყო, ეს კიდე ცალკე თემა არის, სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ ეს იყო ზუსტად იმ დამპალი მტრიდან წამოსული ის პროვოკაცია, თბილისიდან იყო ეს პროვოკაცია წამოსული, უშუალოდ ედვარდ ამბროსევიჩის მეთაურობით, რომელიც ითვალისწინებდა შემდეგ თავის კარიერულ წინსვლას და ქართველი ერის ხარჯზე და თან ასევე კბილის მოსინჯვას ქართული საზოგადოება თურმე როგორ შეხვდებოდა ამ იმას, თორე როდესაც ბრეჟნევს მიუტანეს თურმე კონსტიტუციური ცვლილების ამბავი და თბილისში განვითარებული მოვლენები გაუგნდა კაცი. როდისმე იყო ვინმე ქართველებს ქართულ ენაზე ლაპარაკი და დამწერლობა დაუშალაო და რას ვისურვებდი, იცით? აი საბჭოთა კავშირში რო იყო ქართული ენა დაცული და ქართული დამწერლობა დაცული და ჩვენ სკოლებში რო მშობლიური ენა და ლიტერატურა ისწავლებოდა, აი ისე ისწავლებოდეს დღეს და ისე იყოს დაცული, სხვას არ ვინატრებდი არაფერს. თუმცა ახლა ეს საზოგადოება მაშინ რა იცოდა, ეს დროთა განმავლობაში ჩნდება ყველაფერი, ეს ედვარდ ამბროსევიჩის ხრიკები იყო ყველაფერი მერე პერესტროიკისთვის საკუთარი ერის ხარჯზე და ხალხმა დაიცვა საკუთარი ენა, მზად იყო ყველაფრისთვის. ჩვენ ემოციური საზოგადოება ვართ, ემოციური ერი ვართ და ყოველთვის ყოველი ექსპერიმენტი და ყოველი კბილის მოსინჯვა ქართულ საზოგადოებაზე უნდა მომხდარიყო და ასე ხდებოდა ეს ყველაფერი. ღირსეულად შეხვდნენ მაშინდელი თაობის ქართველები დღევანდელიდან განსხვავებით ამ ყველაფერს, იმიტომ რომ შეიძლება მათ არც ზეიმებათ. გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ რა ქართულით ლაპარაკობენ. 5 სიტყვაში 3 ინგლისურს ამბობენ და ბარბარიზმებითაა გამოსული და წერა-კითხვა ქართულად არც იციან, გო. მოკლედ ამას ვერაულიდი გვერდს და მინდა ყველა პატრიოტს მიულოცო დღევანდელი დღე დედა ენის დღე არის და ჩვენი გენეტიკური კოდის ნაწილი არის, შემადგენელი ნაწილი არის და ნამდვილად ვამაყობ მე პირადად იმით, რომ ერთ-ერთი ჩემი სიამაყის მთავარი პუნქტი არის ის, რომ ჩვენ ქართველებს გარდა ქართულად მეტყველებისა, ქართული დამწერლობა გაგვაჩნია და
ქართული დამწერლობა, რომელმაც ამდენი რთული პერიოდი გაიარა და განვითარების ეტაპი გაიარა და ჩამოყალიბდა როგორც ჩამოყალიბდა, ისე როგორც არც ერთ მსოფლიოს არც ერთ ენას არ გაუვლია ესეთი განვითარების ეტაპები. ნამდვილად ამაყი ვარ ამ ხრივ, მაგრამ როდემდე უნდა ვიცხოვროთ, კაცო, დღევანდელმა ქართველობამ წინაპრების ნასუფრალით, ეგ აღარ ვიცი უკვე. ახლა კი დავასრულოთ ეს დიდი ამაღლებული გრძნობები, განცდები და გადავიდეთ იმ ყოველდღიურ ნაგავზე, რომელიც ყოველდღიური ნაგავიც. ქართული საზოგადოების ყოველდღიურობად იქცა, აქ ბატონ ივანო წერს რომ კახარიამ გააფარჩაკა კოცები და ასე შემდეგ და აქამდე მინდა ეს უფრო აინტერესებს ახლა საზოგადოებას, ამისთვის უფრო არის მომართული და აი დღეს იყო დღე, როდესაც აი უბრალო ქართველ ადამიანს აქ განცდა რომ აი კახარია და კოცები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ და კოცებს გადაუვარდა მეც დავდები სხვათა შორის მოკლე მონაკვეთი ჩემს YouTube არხზე, სადაც დავაწერე რომ კახარიამ კოცებს გადაუარა თქვა და მეცინება გულში რა. კარგი. მე მინდა რომ სერიოზულად მოვიდოთ ამ ყველაფერს ხელი და სერიოზულად მოვუბრუნდეთ ამ საკითხს. აი ზუსტად ბატონო ვანო, ხო? ვანო. მე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა. სულ მალე ნაცობა როგორც ასეთი ოფიციალური ნაცობა უნდა გაქრეს. უნდა გაქრეს, ხო, რომ კითხო კოცებს ეს უნდა გაქრეს და ახლა გაიხსენებთ ჩემს სიტყვებს. ვინმეს არ გიგონოთ რომ ნიშნის მოგებით გელაპარაკებოდეთ, მაგრამ თუ არის ეს ჩემი ძმა აუწია, იმიტომ რომ სხვას ესმის შენ შემოგევლე და რა ვქნა ახლა, მიკროფონს არ ეწევ. თუ გახსოვთ თქვენ ჩემი სიტყვები, როდესაც არჩევნები დასრულდა და შესვლაზე იყო ამბავში და მაშინ ვთქვი ერთი რაღაც თქვენ ძალიან კარგად დააკვირდით კახარიას. კახარიას დააკვირდით კახარიას, მის ქცევას, მის პარტიას, მის მოქმედებას და ყველაზე რთულ მომენტში, როდესაც კოცებს გაუჭირდება და ოპოზიცია არ ეყოლება თქო, აი ეს მოღალატე კახარია გამოჩნდება მშველელად თქო. აი ვინც არის ჩემი ბლოგის მაყურებელი, მსმენელი, მათ კარგად ემახსოვრებათ ეს თუ არა, შეგიძლიათ არქივში YouTube-ის არხზე ჩამოგზავნდეთ და ნახოთ ეს არქივი. ხომ გეუბნებოდით. ამიტომ ეს დღევანდელი ეს კლოუნადა, ამას სხვა არაფერი არ ქვია, ეს ცირკია. ჩვენ ვართ ქართველები სანახაობრივად მიდრეკილი ერი, რომელსაც არ აკლია ნამდვილად სანახაობა და ეს სანახაობა რაც დაიდგა, ხალხს აქ წარმოდგენა იმის, რომ აი როგორ გააფარჩაკა კახარიამ კოცები. ის ხო და ნაცები ახლა აიკრძალება და კახარია მოკრიბავს მეტ და მეტ მომხრეს. თურმე ამ წლების მანძილზე კოცები არ უჯდებოდნენ კახარიას საუბარში, დიალოგი არ ხდებოდა კოცებს და კახარიას შორის და აი როგორც იქნა შედგა. დავწერეთ ჩემს Facebook გვერდზე, პირად Facebook გვერდზე, რომ ეს შეცდომა როგორ დაუშვი კოცებო თქვა, რომ აი კახარიას როგორ მიეცი სიტყვა თქვენ ნაგავი ამოტივტივდებოდა თქო და ზოგმა მართლა დაიჯერა, რომ კოცებმა ეს ყველაფერი შეგნებულად დაუშვეს. ეს ყველაფერი ხდება ეგრეთ წოდებული ბრჭყალებში, ობივაწელისთვის. ადამიანის ვისთვისაც იდგმება ეს ყველაფერი სცენარი, იმიტომ რომ ისინი მიჯაჭვული არიან ტელევიზორებზე, ისინი მიჯაჭვული არიან აი ყოველდღიურ მოვლენებზე და მათ არ აინტერესებთ ცოტა ის სიღრმისეული საკითხები. ხალხო, ელემენტარულ კითხვას ვსვამ. თქვენ მონატრებული რას ხართ, იცი? ქართული საზოგადოება რასაა მონატრებული, იცით? პოლიტიკურ თოქ-შოუებს, სადაც
ხელისუფლება გამოვა, ოპოზიცია გამოვა და დაჯდებიან ერთმანეთში და ჯანსაღი დისკუსია იქნება გამართული. ჩვენ საქართველოში საერთოდ დაგვავიწყდა, რას ქვია, პოლიტიკური დისკუსია ხელისუფლებასა და თუნდაც ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებასა და ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას შორის, ამიტომ ახლა როდესაც ერთმანეთს თურმე ზაკლიატი ვრაგი რუსებმა იციან, თქვა, ერთმანეთს შეეჯახენ და ხალხი აქეთ იყო და იქეთ იყო. თქვენ თოქ-შოუები თუ გენადრებათ ხალხო, შეგიძლიათ თოქ-შოუები მოითხოვოთ. დაჯდეთ და უყუროთ თოქ-შოუებს. იმიტომ რომ ნამდვილად მოანატრეს ქართული საზოგადოება ამ თოქ-შოუებს, სადაც ხელისუფლება და ოპოზიცია ერთმანეთთან და წესით ასეც უნდა იყოს. წესით ნამდვილად ასე უნდა იყოს, იმიტომ რომ საზოგადოებაში, როდესაც არის პრობლემები და საზოგადოება ითხოვს ჯანსაღ დისკუსიას, მოდის ხელისუფლების წარმომადგენელი, მოდის ოპოზიციის წარმომადგენელი და ჯდებიან და მიდის დისკუსია და საზოგადოება ამ ყველაფერს უყურებს. ნორმალურ ქვეყანაში ასე ხდება. ნორმალურ ქვეყანაში ხდება ასე. მხოლოდ და მხოლოდ არანორმალურ ქვეყანაში ხდება ისე, რომ ორივე ძალას აქვს თავისი მიმართულება, აქეთ ქოცობა, იქეთ ნაცობა, ყოველგვარი ოპონირების გარეშე დაჯდებიან, დაიწყებენ გნიას, მოყოლას, ერთმანეთის ლანძღვას, აქეთ იქეთ, ჰაი-ჰუი. მე ეს გამომიცდია ჩემ თავზე, იმიტომ რომ სულ ერთხელ შემთხვევით მოუწია ტელეკომპანია იბერიას ეთერში, მაშინ არის არქივი, როდესაც სევდია უგრახელიძეს მოუწია საუბარი და ჯანსაღი დისკუსია შედგა და ყველამ ნახა, როგორ გაბუნძულდა იქიდან სევდია უგრახელიძე და შემდეგ, როდესაც პრობლემები იმართებოდა ამ გეი პარადებთან და ამ ყველაფერთან დაკავშირებით, მე წერილობით მივმართე საზოგადოებრივ მაუწყებელს, წერილობით მივმართე ამ LGBT ადამიანებს, რომ მოდით აგერთა ჩვენი გადახდილი გადასახადებიდან არსებობს საზოგადოებრივი მაუწყებელი და დაჯექით და ვისაუბროთ ტელევიზიაში, რა თქმა უნდა, არ მოვიდნენ, რა თქმა უნდა, გაქრენ, თუმცა სიმართლე უნდა ითქვა საზოგადოებრივი მაუწყებლის წარმომადგენლებმა შემოგთავაზეს, ასე რომ ვთქვათ, სივრცე ამ ყველაფრისთვის, მაგრამ სისტემა, რომელიც ასე მუშაობს, ეს დისკუსია არ უნდა შემდგარიყო და ასე ეს. ამიტომ ხალხი არის მონატრებული ამ დისკუსიას, რომ დაჯდეთ და ერთმანეთს პირისპირ ელაპარაკონ. ამიტომ იდეალური ვარიანტი იქნა შერჩეული, რომ ხალხისთვის ეს თოქ-შოუ, რომელსაც კომისია ქვია, ამ კომისიაზე მოსულიყო გახარია. მოვიდა გახარია და დანარჩენი აგერ ხო ნახეთ ეს ცირკი როგორც იყო და რანაირადაც იყო. ხალხო, აი პირველ რიგში ერთი რაღაცა მინდა კითხვა დავსვა. ჩვენ გახარიასთან რა პრეტენზიები გვაქვს? რა პრეტენზიები გვაქვს? ჩვენ გვაქვს პრეტენზიები, რომ გავრილოვის ღამე მოხდა? ეს აქვს ქართულ საზოგადოებას პრეტენზიები? ესაა ჩვენი ერის პრობლემა, რომ გავრილოვის ეგრეთ წოდებული ღამე რატომ მოხდა? ეს არა ქართული საზოგადოების პრეტენზიები. ქართული საზოგადოების პრეტენზიები არის ის, რომ კოვიდ ფაშიზმის დროს გახარიამ რამდენი ადამიანი დაღუპა. ეს არის ქართული საზოგადოების პრობლემები. რამდენი ადამიანი შეეწირა, მათ შორის ჩემი ოჯახის წევრი მამაჩემიც გახარიას მიერ მართულ კოვიდ ფაშიზმს. და რამდენი ადამიანის სიცოცხლე დავკარგეთ. ამაზე რაზეც ხსენება არაა ქართულ საზოგადოებაში. არ არსებობს ის კოვიდ ფაშიზმის პერიოდი არავის არ აინტერესებს, როდესაც კრიზის მენეჯერი თურმე გახარია იყო. არავის არ აინტერესებს ძალიან ბევრი სხვა მოვლენები, თუნდაც მე მგონი მე არ მეშლება და არ უნდა მეშლებოდეს იგივე იმის ბანკის ხეობაში ჩატარებული ოპერაციები. როდესაც თემირლან მაჩალიკაშვილი იქნა შეწირული, როგორ რანაირად ყველა უბრალოდ მსხვერპლი. თუ არ მეშლება, ეს უნდა ყოფილიყო მაშინ შინაგან საქმეთა მინისტრი და მთელი ამბები.
ხო მე ეს მაინტერესებს ძმაო, იმიტომ რომ მაკო გომურის თვალი რო ასო, დღემდე ამდენი ადამიანის სიცოცხლე რატო არავის არ ახსოვს. რომელსაც გახარია როგორც კრიზის მენეჯერი ამას მართავდა. მე მაინტერესებს მთელი აღვირახსნილობა და უბედურება, რომელიც რუსთავი ორზე გადიოდა და მაშინ ჩვენი ბიჭებიც ყავდათ დაჭერილი ღვთისმშობელს შეურაცხყოფა რომ მიაყენეს და ჩვენი დაჭერაც უნდა და ამოსება უნდა და გახარიას ციხეების. ესე შემდეგ და ესე უამრავი სხვა იგივე უამრავი კორუფციული ფაქტი, უამრავი სხვა რაღაცა, მაგრამ ეს ეგრეთ წოდებულ კომისიას არ აინტერესებს. ეგრეთ წოდებულ კომისიას აინტერესებს და საინტერესო რა არის, იცით? აი ამ ეგრეთ წოდებულ კომისიას არც 20 ივნისის ამბები არ აინტერესებს. ახლა მე თქვენ ადრეც მისაუბრია ჩემ ვიდეო ლაივებში, მე იმ პერიოდში მყოფებოდი საქართველოში, თბილისში ცხოვრობდი მაშინ. მაგ მოვლენები უშუალოდ ჩემ თვალწინ ხდებოდა, ვითარდებოდა, როგორ მოხდა, რანაირად მოხდა, რისთვის მოხდა, როგორ მოხდა ამ ხალხის შემოშვება, არ შემოშვება. მე როგორ მოხდა შეგნებულად სპეციალურად დათმობა ჯერ იმ გავრილოვთან რა გინდათ. დედით ქართველი არის ის კაცი და 1000 უბედურება რო დააბრალეთ, თვითონ აფხაზეთში გვებრძოდა და ხოცავდა ქართველებს, ეს ტყუილი თავიდან ბოლომდე ჩამოყალიბებული და ამ გავრილოვთან ერთად ნაცები წინა დღეს ერთად დროს ვამდნენ და ჭამდნენ, კარგად კეიფობდნენ, გულაობდნენ, სურათებს იღებდნენ. და მე უცებ აღმოჩნდა თან სავარძელში. სავარძელში რო არ ყოფილიყო სპიკერის სავარძელში და ქვემოთ ჯდარიყო, ეს ცალკე ამბავია. თან რა იმართებოდა მაშინ მართლმადიდებლური, ხას უსვამ. მართლმადიდებლური მართლმადიდებელი პარლამენტარების შეკრება საქართველოში მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მართლმადიდებლობაზე მაქვს მე აქ საუბარი. მართლმადიდებლობაზე. რომელიც ჩაშალეს. არავის არ აინტერესებს ამ ყველაფერს რა უძღოდა წინ და ვინ იყო ამ ყველაფრის ავტორი. ახლა მე ადრეც მიჩვენებია და დღესაც გაჩვენებთ. ეგრეთ წოდებული deep state დღეს რო იძახიან. ვინ მოქმედებდა? ვისი გეგმა იყო ეს ყველაფერი? რომ მომხდარიყო მაშინ გადატრიალება. მე მაინტერესებს ასევე გადატრიალება, რომელიც პირდაპირ იგეგმებოდა მაშინ და ამას გეგმავდნენ ის რა ქვია ვაშაძე, მელია, თარგამაძე და ეს მთელი სანაგვეთი, სანაცეთი, რომელიც ასევე პარლამენტში რო ნაცები იყვნენ გამაგრებული, რომლებსაც კარებები უნდა გაიღონ, ეს სახელმწიფო გადატრიალების საქმე რატო არ აღიძრა? ახლა მე გაჩვენებ თქვენ სინამდვილეში ვინ იყო გავრილოვის ღამის მთავარი შემოქმედი. დაგვირდით აქ ეს რადიო თავისუფლება არის. დაგვირდით კარგად თარიღს 19 ივნისი. წინა დღით. აი ეს ქვეწარმავალი, რომელიც არის ამერიკელი სენატორი, რომელიც იმყოფებოდა მაშინ თბილისში. 3 დღის განმავლობაში საქართველოში 3 დღე გავატარეოდა და დარწმუნებული ვარო იმაშიო, რომ ვერაცნობიერებსო საქართველოს ხელისუფლებაო პოლიტიკასო და FSB-ს ტურისტებით არის გავსებული ეს ყველაფერი და 20% ოკუპაცია კი არა, არამედ 100%-იანი ოკუპაციაო იქნებაო საქართველოსი მომხდარიო. ამას წერს არის არქივს აქვს შემორჩენილი Twitter-ის გვერდზე ეს ყველაფერი. 18-ში დაწერა, ჩვენთან უკვე 19 იყო საქართველოში გავრილოვის ღამემდე 1 დღით ადრე. ეს არის ამერიკელი სენატორი, ეგრეთ წოდებული Deep State-ის ერთ-ერთი მთავარი ფერადი რევოლუციების შემოქმედი ნაბიჭვარი, ორის თესლი, რომელიც იყო ჩამოსული საქართველოში, რომელიც გეგმავდა ისევ გადატრიალებას და არეულობას, რომელიც გადატრიალება და არეულობა საქართველოში უნდა მომხდარიყო, ზუსტად გავრილოვის ღამეს, მაგრამ არ შედგა, არ მოხდა ეს ყველაფერი. არ ვიცი ახლა თქვენ როგორც გინდათ გახარიას პიროვნება მაშინ ასე განიხილეთ და ისე განიხილეთ და ასე შეხედეთ და ისე შეხედეთ. მე გაგახსენებთ ქოცების განწყობებს გაგახსენებთ, როდესაც მთელი საქოცეთი იყო გახარიას უკანალში შემძვრალი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. მთელი საქოცეთი იყო
გახარიას უკანალში შემძრალი და ცადა ქვეყანა ყვირო და არ წახვიდე გახარია ის კახპაქალებიც კი სიმღერებს უძღვნიდნენ შენი ყოფნა მიხარია ასე ხდება ისე ხდება აი ჰუი გახარია მაგარია რკინისკაცია მინისტრია და ახლა რომ ახსენდება მაშინ იმ პერიოდის არეულობის დროს მთელი საკოცეთი როგორ იყო დარაზმული და როგორ იყო უკანალში შემძრალი გახარიასი რომლებიც დღეს გამოდიან და როდესაც ეს ნაგავი ხალხი დღეს აი თუნდაც იგივე თეატრულუკიანის არ იყოს გაჩვენებთ ერთი მოიცადეთ ხო დღეს თხოვენ პასუხს აი გახარიამ უპასუხა იქ რომ როგორც ნაცები იყენებდნენ მაკო გომურსო თქვენც ისევ მოიყენებთ რა ანუ ნაცებსო ნუ დაემგვანებითო რა იმიტომ რომ მთელი ამ კომისიის მანძილზე აი დასაწყისში დიდი დაკითხვა მე არ მიყურებია 5 საათი არ მაქვს ამდენის თავი და მთელი ეს საგიჟეთი ყველა თხოვდა პასუხს გახარიას რომ მაკო გომურსო თვალიო დათხარეთო ნაცები ვერ ინატრებდნენ ქოცები როგორც მიტო არიან ესენი ერთი და იგივე ნაგავი და გახარიას თხოვდნენ პასუხს გახარიას ახლა თხოვდნენ პასუხს იმის გამო რომ თურმე მაკო გომურს თვალი დათხარეს არა გახარია რომ გათახსირებულია და ნაძირალა რა თუნდა ლაპარაკი ნაცები რომ გათახსირებულები არიან და ნაძირლები არიან ამას რა თუნდა ლაპარაკი მაგრამ ტერმინოლოგიას დააკვირდით და რომ თურმე გახარია იყო რუსეთის აგენტი ვინმეს არ ეგონოს რომ ახლა გახარიაზე კარგად საუბრობენ მე მინდა უბრალოდ საზოგადოებას ეს ყველაფერი დავანახო დააკვირდით ახლა როგორი საუბარი მიდიოდა იქ გასავლეს იმ რუსმა ლექტორებმა რომ ყველაფერზე თქვი რომ ან დამავიწყდა ან არ მახსოვს ან პირდაპირ აი ესე თვალებში ჩახედეო ასე გასავლეთ იქ ალბათ გასავლეს რუსმა ლექტორებმა ეს გასავლეს იმ რუსმა ლექტორებმა ამას იმით ვერ გადაფარავთ ბატონო გიორგი რასაც თქვენი იქ რუსმა აი ლექტორებმა გასავლეს რომ წადით ეხა და ტელევიზია იაროთ ასეთი მართლა რა გასავლეს იმ ხედავთ ხალხო ეს ხალხი ყველა იყო გახარიას უკანალში შემძრალი მაშინ და ახლა ლაპარაკობენ ზუსტად იმ ენით რომელი ენითაც ლაპარაკობდნენ მთელი ნაცები თავის დროზე ხალხს შეექმნება ილუზია კაცო და ხალხს შეექმნება ფიქრი რომ აი პატიოსანი გახარია როგორ იცავს თავს და საწყალი გახარია რომელი გახარიაც თურმე ასე იქცევა ისე იქცევა ბიჭო თქვენ კაი დედმამიშვილებო აი ელემენტარული კითხვა მინდა დაგისვათ რა აი სულ რაღა მანდა მაინც მიშასენით ლაპარაკობთ გახარია თქვენი გუნდის წევრი არისო და ანუ ახლა რო გამოგყავ თვითონ გახარია ის არა ქვია რომელიც აი განსაკუთრებით აი განსაკუთრებით მოიცა ერთ წუთი აი ეს მინდა გაჩვენოთ რომელმაც ახლა უნდა გაგიბრაოთ ისევ ეს თქვენი არჩევნები თეატრულუკიანი გიორგი გახარიას მაისში გელოდებით პლენარულ დარბაზშიო ნუ მოკლედ შემოხვალთო და ასე იქნებაო და შევა გახარია იქ შევა კახბა გახარია შევა აუცილებლად შევა და ეს ასე იქნება მე ახლა ამ დაბალდონეზე ამან ეს უთხრა იმან ეს უთხრა როგორ უთხრა რანაირად უთხრა ამან პასუხი როგორ გაცა არ ჭირდება ამას ახსნა ელემენტარულად ვინც არის სისტემებში გარკვეული ყველამ კარგად იცის რომ ბრძანებები თუნდაც ტყვის აი რეზინის ტყვეების გახსნისთვის და ასე შემდეგ ამას არ ჭირდება ინდივიდუალურად ის არა ქვია საერთო ბრძანების გაცემა ადექით და გამოიყენეთ არსებობს ასეთ დროს ვითარების გამომდინარე იარაღის გამოყენება თუ ვინმე შეიარაღებულ ძალებში უმსახურებია მან ძალიან კარგად იცის საყარაულო წესდება როდესაც გუშაგს რა დროს აქვს იარაღის გამოყენების უფლება
ეს იარაღი იყო იმ პოლიციელების თავიანთი საშტატო იარაღი, ეს იყო მათი აღჭურვილობა, ისინი იცავდნენ შენობას, რომელ შენობაზეც მოხდა თავდასხმა, გადატრიალების მცდელობა. და ამ დროს ხდება ესეთი რაღაცა. არ ჩავდივარ სიღრმისეულად, აი ელემენტარული ყარაულის მიერ იარაღის გამოყენების წესხსნი. ანუ გაფრთხილება, გამაფრთხილებელი გასროლის გარეშე, ანუ სიტყვიერი გაფრთხილება არ შემოიჭრა ეს ერთი, თორე გესვრი, მეორე გაფრთხილება, გამაფრთხილებელი ცეცხლით, ანუ ჰაერში გასროლა და მესამე ვითარება, როდესაც შეიძლება გამოიყენოს გუშაგმა იარაღი, არის ძალიან მარტივი. სიტყვიერი და გამაფრთხილებელი გასროლის გარეშე, ანუ უშუალო თავდასხმის მომენტში გუშაგს არ აქვს მაგის დრო, ვინმე გააფრთხილებს და გამოიყენოს. ამიტომ ის რეზინის ტყვეები, რომელიც იყო გამოყენებული, იქ გამომდინარე იყო ყველაფერი ვითარებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მომიტინგეებმა მიიტანეს პოლიციელებზე იერიში და ამას არ ჭირდება ბრძანების გაცემა. ვითარებიდან გამომდინარე ხდება ამ ყველაფრის ჩვეულებრივად მოქმედებაში მოყვანა. აი ეს ელემენტარული საყარაულო წესდება 6 წელიწადია ვერ ახსნეს, ვერ გააგებიეს აი ამ დებილ ხალხს, რომელი დებილი ხალხიც გახარია, თვალთხარია, მიხარია, ასე ხდება, ისე ხდება, ასე მიმდინარეობს. და მე რა შთაბეჭდილება მაქვს ხალხო იცით? ეს ხო კლოუნადა არის, აი თავიდან ბოლომდე ჩამოყალიბებული კლოუნადა არის და როდესაც ვამბობ ამ ყველაფერს, ხო მე ზოგიერთებს წინს, რომ ამას რატო ვამბობ? ამ კლოუნადას აქვს თავიდან ბოლომდე ერთადერთი მარტივი რაღაცა. ბიძინა ივანიშვილი, პიროვნება, რომელიც არის ჩამოყალიბებული ნაგავი, რომელიც ვერ იტანს ვერავის, მასზე უკეთესი ავტორიტეტის მქონე პიროვნებებს, მან უნდა გაატაროს ყველა ეგრეთ წოდებულ პრაჟარკაში, ყველა შეულახოს სინდისი, ნამუსის, ნეობა, ღირსება საზოგადოების თვალში. ამის შემდეგ მას შეუძლია იყოს ქვევით და თვითონ უნდა იყოს იდუმალი მისტიკური პიროვნება იქ, რომ სადღაც მიმალული ბუჩქებში, რომელიც ყველაზე პატიოსანია, ყველაზე წესიერია და ყველაზე კეთილია და დანარჩენი ყველა ნაგავია. საწყალი ბიძინა როგორ ყველა უღალატა, ღმერთო დალოცე ბატონი ბიძინა. გახარია უღალატა, ამან უღალატა, იმან უღალატა, სინამდვილეში ამას ბოროტება არავინ არა. ეს ქმნის ამ მარიონეტებს, მე ასე გადაკიდებს ვითომ ერთმანეთში წავა ცივილკივილი და რა ქვია ამ ყველაფერს, კლოუნადა. სადაც მოსვლის მომენტში ადამიანს ეუბნებიან, რომ ტყუილს თუ იტყვი, ესაა დასჯადი. მთელი კომისიის მანძილზე ერთი მეორეს უძახიან, შენ იტყუები, ეს ტყუილი თქვი, ის ტყუილი თქვი, ასე თქვი, ისე თქვი. ტყუილი თუ თქვა და თუ მოიტყუა და თუ ამის მაგისტვის ახარ კომისია, რომ მოწვეული პიროვნება, რომელიც ვალდებული არის სიმართლე ილაპარაკოს, ამის გამო იქნას დასჯილი და აუშვით ეგერ ციხეში. თქვენ თოქშოუში თუ გონიათ, ვიზია, თავი გააკეთეთ ერთი თოქშოუ, იმაზე რა ქვია, იმედზე და უძახით ერთი მეორეს ტყუილები. უძახით ერთი მეორეს მატყუ არა. უძახით, მიდით. აი ეს ახლა ამაზე მეტი ტყუილი რა გინდათ, აგე რა, წულუკიანი რო ეძახის, აგე რა, 20 ივნის კობახიძე საქართველოში არ იყო და დაურეკეო პირველ ჩუგოშვილს დაურეკაო და ესქენი და ესქენებს. აბა სად იყო? აბა სად იყო კობახიძე? აბა სად იყო კობახიძე? ბიჭო, აი ტყულებსაც თავისი მასშტაბები აქვს. გასაგებია დიპლომატია, გასაგებია პოლიტიკა, შეიძლება ისეთი რაღაცა მანევრი გააკეთო ადამიანმა ვერასდროს ვერ გაიგოს ხომ. ბიჭო, ესეთ ნაგლ ტყუილებს როგორ ლაპარაკო? ესეთ ნაგლი, აი ესეთი ნაგლი ტყუილები მე არ გამიგია. ანუ საქართველოში არ ყოფილა. აბა სად მამიჩემის მამასთან იყო, ერმანემსაძესთან იყო ნაკადაბში? ან თვითონ ეს დებილკა. ან ეს დებილკა რეებსტრიტინოს. ეხლა უსმენდი იმდენი რაღაცები ჯერ რო კითხოს ემან რა ქვია, ვის გაუგია ამ ხასმინდა უთხრა და ამის მომხრეებს და
დანარჩენებს ბაქოში არ მგონია რომ ყოფილიყო, იმიტომ რომ ბაქოში მაგ დროს კი არა, ახლაც каранტინი არის გამოცხადებული COVID პანდემიიდან გამომდინარე და ჩაკეტილი იყო საზღვრები. ამას მინდა ვკითხო რა. როდესაც შენ ხარ სხდომის თავმჯდომარე, გადმოიღებ რაღაცას და ერთი მეორეს რო ეძახე, მე შენზე უკეთესად ვიცი სტრასბურგის გადაწყვეტილებების კითხვა. არა, მე შენზე უკეთესად ვიცი. არა, ეს ასე, ანუ თავისი, ესე იგი, ინტელექტის ძალიან azgavai ატაკა გაქვთ გამართული, ესე იგი, ტვინების შეჯახებაა მოკლედ მაგ კომისიაზე. გადმოუღებს ეს წაკლა რაღაცა დაჯღაბნილს და კომისიაზე, სადაც ვალდებულება არის ისევე როგორც სასამართლოში. მით უმეტეს ამას ამ ყველაფერს მეტი ვალდებულება თუ გააჩნია, თუ რა ნაკლები არა. საუბარი მიდიოდეს ქართულ ენაზე, სახელმწიფო ენაზე მიდიოდეს საუბარი. გადმოუღებს რაღაცა გადაწყვეტილება სტრასბურგიდან და უკითხავს ინგლისურად. და თქვენ ხო ეს გაიგეთ აქ რა წერია? გახარიაც ეუბნება, ხო მე ეს გავიგე ეს წერია. მე ვერ გავიგე ქართველი. თქვენ მიწია დისკუსია თუ გინდა და ერთმანეთის ჭამა თუ გინდა წაეთრიეთ, თუ სახელმწიფო კომისია ქართულ ენაზე ილაპარაკეთ. მით უმეტეს დედაენის დღე არის. შეძუკნა. ქალის პრავოკაცია და ის კაცის პრავოკაცია. მე იტყვიან რომ რატო ლანძღაო, რატო აგინებო? რა ენაზე გინდათ აბა მოგმართოთ ახლა. როგორი საუბარი უნდა მქონდეს ახლა მე? რა ვიცი, ხალხთან მეტნაირს მე ვერ ხვდები და აგერ უთulis აგერ. გელოდებით, აიო. გელოდებით მაისშიო შემოდითო, შემოხვალთო პარლამენტშიო, შევა პარლამენტში და წავაგო ყველაფერი კარგად და ყველაფერი იქნება ხუთიანზე. ეს ხალხო კომისია კი არა. ეს არის აი რაღაცა ინგა გრიგოლიას ორღობეც კი მიმიქარავს. მე რა სიტყვებით ლაპარაკობენ ერთმანეთში. всё, давай, окей. რაღაცა საშინელება და ამ მარაზმატიკების მაქებრები და მადიდებლები რო გამოხდებიან ახლა და დაიწყებენ ამ ყველაფერს. რა მაგარი ქალია წულუკიანი და რა მაგარი კაცი არის ისა, რა ქვია, გახარია და ხო ყველა ჩასულ, ხო, გასაგებია, ნაცები უნდა აკრძალონ. გახარია შევა პარლამენტში, კიდე მალე არჩევნები ჩატარდება, ამ სივრცეს დაიკავებს გახარიას ოპოზიცია, ნაცები ორი იქნებიან გახარიას სასტავში, იქ გადმობარგდება ბევრი და გასაგებია, რომ ბიძინა ივანიშვილს და ქოცებს აწყობთ ნაცებთან აფელირებული და გათახსირებული მოძრაობა გახარიას სახით და გახარია გააგრძელებს პარლამენტში და მიაყოლებენ ერთ 64 ვიღაცა ბომჟ პარტიას იქ კიდე და იქ ზოგიერთებს შეპირდებიან, რომ თქვენ აუცილებლად შეხვართ პარლამენტში და მხიარულად გაგრძელდება ცხოვრება. აი ესეთ დებილიზმს, რომ ადამიანი ვერ წაიკითხავს, ვერ მიხვდება და რასაც ლაპარაკობს ეს ორი მონსტრი, ორი ჩონჩხი, რომლის მთავარი არსი არის რა იცი, გაჭირვებული, გაძვალტყავებული ქართველი ერის ხარჯზე ცხოვრება და არაფრის კეთება, იქეთ შეურაცხყოფის მიყენება. ეს საზოგადოება არ იმსახურებს უკეთეს. გეუბნებით მე თქვენ, რომ ჩვენ ვართ აი ძალიან დიდი წინაპრების, ძალიან ჩლუნგი შთამომავლობა, ძალიან ღირსეული წინაპრების, ძალიან უღირსი შთამომავლობა. ეს ყველაფერი რაც ხდება, ღირსეულად ხდება, დამსახურებულად ხდება, უკაცრავად უბრალოდ დამსახურებულად ხდება და იმსახურებს ეს ხალხი ამ ყველაფერს. იმსახურებს. შენ ეს მოიტყვე, შენ ის მოიტყვე. არ ვიცი, ძმაო, საღო 5 საათი იდე კომისია კი არა? ბებია ჩემი სადაქალო რო დაждდებოდა პადიეზის შესასვლელში. და გარჩევას დაიწყებდნენ საქმის. 5 საათი მას აჭირდებოდა, 5 წუთში დასვამდნენ დიაგნოზს.
ხალი ვინ იყო, კაცი ვინ იყო, პატიოსანი ვინ იყო, ღირსეული ვინ იყო, წამხდარი ვინ იყო და ეს ვინ იყო და ეს რა უბედურებაა ბიჭო. ეს რა უბედურებაა და ამას თან უყურებ ლაივში უყურებს დაახლოებით 5,000 ადამიანი. და კახარია, მაგარია, ეგი ჯიგარია, იგი. ალვადეს თქვენ ბელად სეთურს ძალიან მაგრად შეუსწავლია ქართული საზოგადოება, ძალიან მაგარი წარმოდგენა ქონია ქართულ საზოგადოებაზე, რომ ყველა არის, ესე რომ ვთქვათ, ფულზე მიდრეკილი ადამიანები საქართველოში, რომ თურმე შეუძლია მან ყველაფერი იყიდოს, ყველაფერი გაყიდოს, გააფარჩაკოს 9 აპრილი, გააფარჩაკოს 14 აპრილი დედაენის დღე ყველაფერი და ქოცების მოსვლიდან დაიწყოს საქართველოს ისტორია. სუბარზე საერთოდ არ მაქვს ლაპარაკი მე ამ კაცის შერზე, ამაცი არ მაქვს საუბარი. და აგერა ინტრიგა ჩავარდა, აგერა კიდე ამას თქვია, რო ქვია. საოფარშიო მონაწილეობო ფარსის ნაწილი ხარო, ხო? აი ეს ღირსეული ოპოზიციონერი არის და ღირსეულად ებრძვის ამ დამპალ სისტემას. როგორ არ არიან ერთი? ერთი არიან, აბა ვინ არიან? დააგვირდით დღევანდელ ახლა ავტვირთა ამ ვიდეოს გვერდზე. დააგვირდით სუფთა ნაციონალური მოძრაობის ენით მაკო გომურის თვალი, ხალხს თვალები დათხარეთ. გომელაურს ეს არ გაუკეთებია. ვანო მერაბიშვილის დროინდელი ტყვიები გქონდათ საწყობში. ეს როგორ მოხდა, რანაირად მოხდა? ვინახართ ბიჭო ბოლო რა. ღმერთო რა წყევლა გვაქვს ასეთი ამ ქართველებს რა ცოდვა გვაქვს ამნაირი ჩადენილი რომ მთელი ამ ჩვენი განსაკუთრებით 35 წლის მანძილზე ამ ადუღებულ ნაგავს უყუროთ და არაფერი სასიკეთო ნათელი წერტილი არ ჩანდეს. და ეხლა რომ მიხვიდე ახლა და დაუწყვა მის ახსნა ნებისმიერ ქოცა, ნებისმიერს თავს ჩაგარყავს რაღაცას. ასეა ძალიან. ერთი მხარე ამტკიცებს, რომ თურმე კახარიას ტვინი გადაუბრუნა კელიდეგნანმა, ამიტომ წავიდა პოლიტიკიდან, კახარია იძახის, კახარია სიმართლეს ამბობს ისე. მე ბიძინა ივანიშვილმა გადამიყვანა ოპოზიციაში, კი, ბიძინა ივანიშვილმა გადაიყვანა კახარია ოპოზიციაში, 100%-იანი, ეგრეა. იმიტომ რომ ახლა მხოლოდ სულელმა შეიძლება დაიჯეროს ეს ყველაფერი. ამათ კი არა, ზუსტად ბიძინა ივანიშვილიდან მოვიდა ბრძანება კახარიას რომ გადამდგარიყო. თავის მომენტს დალოდებოდა. გადადგა, წავიდა და ეხლა დგება მაგ მომენტი. რომ კახარია ახლა მოტივდება და ახლა შევა კახარია პარლამენტში როგორც პირველი ოპოზიციური ძალა. ასე იქნება. აი ნახავთ თქვენ თუ ასე არ იქნება. და ესენი ამას დაარქვნენ რომ ამათმა გაასამართლეს ნაციონალური მოძრაობა და ხალხს პირობა მისცეს და ნაციონალური მოძრაობა იქნა გასამართლებული და აკრძალული საქართველოში ისე როგორც 100 ქარხანა კი არა 750 ქარხანა მარტო გორის რაიონში აშენა ღმერთმა დაგლოცოს ბატონო ბიძინა უნდა ამ ხალხსაც ამ სიყალბეში ცხოვრება და იცხოვრეთ უყურეთ ამ სიყალბეს მოусმინეთ ამას კი არ უნდა იძიებდეს კომისია ამას კი არ უნდა იძიებდეს ბევრ რაღაცას სხვას უნდა იძიებდეს აი იმას უნდა იძიებდეს ჩემო ევგენი აუცილებლად ლეგიტიმაციისთვის და ლეგიტიმაციის მიზანი და ნიშანი ერთ-ერთი არის კახარიას პარლამენტში შესვლა. მერე ისინი ერთობლივად დანიშნავენ ახალ ლეგიტიმურ არჩევნებს. ხო, ამიტომ კახარია ამისთვის ყველანაირად ბრილიანტია. ერთი რაღაცის თქმა მინდა ის. კახარიამაც თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილსა რატო არ კითხავთ? ეს რომ კომისია იყოს და რაბეს წარმოადგენდეს.
რამეს რო წარმოადგენდეს ეს კომისია. ჯერ ამას კი არ უნდა იკვლევდეს. ნაცების დანაშაულები ყველაფერი გამოიზიეთ და მოდით მანდამაინც აქამდე. მაშინ ბიძინა ივანიშვილი დიდი ხნის წინ უნდა დაგებარებიათ, როგორც ყველაზე დიდი ნაცი. როგორც ყველაზე დიდი ნაცი. ხო და ამას პლუს სალომე ზურაბიშვილს როდის დაკითხავთ? როგორც ერთ-ერთ მთავარ დივერსანტს. ბოკერიას როდის დაიბარებთ? თუ ის უკვე აპატიეთ იმას და იმას ქენით. ახლა ბატონ ბიძინაზე ცოტა ზედმეტია ლაპარაკი ღმერთ კაცებს ახლა რა ისაქმება მაგ, მაგრამ რეზინის ტყუის გამოძიებას ითხოვენ, რეზინის ტყუის გამოძიებას და ზარბაზანი ვინც ესროლა ეროვნულ ხელისუფლებას, ის ქართული ოცნების სახეა. ბატონი ხუინდრავა. ამ ხალხიდან თქვენ ელოდებით ერისიგეთ ეს? ცოლი როდის მოკავს ბიჭო? როდის მე იყვანი ამერიკაში რომ ის გოგო ლაივებში რომ ვთავ. ვიზია მე ცოლიც ამყავს და სამი შვილიც. რო არ ვაჩენღიათ, იმას კი არ ნიშნავს. დაწყვარდით შენ ჩემ პირადზე ნუდარდობ ჩემო ძმაო. შენ პირადზე იდარდე. სახელი და გვარი მაინც დეიწერე, შედალოცვილო და ამ სუსის იმით, რა ქვია, კალიგრაფიით ნუმწერ. და ფოტო მაინც დეიდები, პატარა მეტი სარწმუნო რო იყო, ჩემ პირადი გადარდეს. ნუ ნერვიულობ შენ მე. მიხედილი მაქვს ჩემ თავზე. ხო ახლა ბოკერიას ვაშინგტონი იცავს, ხალბატონო ცირა. დავიცი, ესენი ხო ვაშინგტონს არ ექვემდებარებია. ვაშინგტონი თუ იცავს წევიდეს იმაში. ზურაფერცხელიანი მიწეს მართლა ვერ ხვდები რა ცოდვა მე გეტყვი ძმა რა მოხმე რა ცოდვა გვაქვს. ზუსტად მაგ ცოდვა გვაქვს. ერთადერთ და კანონიერ და ქრისტიანულ ხელისუფლებას და ქრისტიან პრეზიდენტს ტყუის სროლის უფლება მივეცით, ვასროლიეთ, ტყე-ტყე ვარბენიეთ, მოვაკლევიეთ, დავაქციეთ ჩვენი ქვეყანა და ხმა არავინ არ მოიღო შესაბამისად თავის დროზე როგორც იყო საჭირო და აი ეს ცოდვა გვაქვს და ამიტომ ზვიადის ცოდვა როგორც პიროვნულად კი არა, როგორც მართალი ადამიანის ცოდვა, რომელსაც ერის სიკეთისკენ გადარჩენა უნდა და სიკეთისკენ გაყვანა უნდა და ამის უფლება არ მივეცით. და დღესაც საფლავში არ აყენებენ ნაბიჭვრები და ნაბოზრები. და ეს ცოდვა გვადევს. ამ ცოდვიდან სანამ არ გაიწმინდება ქართველი ერი, მანამდე არაფერი არ ეშველება. აირჩია ამ ერმა ბარაბას გზა და დღემდე ბარაბას გზაზე დგას. იბატონ. ასი არის. ეს გზა აირჩია საპატრიარქომაც, ეს გზა აირჩია ხალხმაც, ერმაც, ბერმაც, მხოლოდ და მხოლოდ იმ ადამიანებმა არ აირჩია, ვინც დღემდე არ შეუცვლია აზროვნება, რომ ეს იყო დიდი და კატასტროფული შეცდომა. ძალიან გთხოვთ ხალბატონო, ნუ მწერთ ესეთ რაღაცებს, ჩამოდი შენ საქართველოს ჭირდებია. საქართველოს ყველა ქართველი ჭირდება, ჩვენ პატარა ერი ვართ. ძალიან კარგად გამომიცდია მე, გვერდში დგომა ცხონებულ ზვიადიზე ვლაპარაკობდი, ვინა ვარ მე ზვიადის ფრჩხილის ფასიც არა ვარ მე პირადად, მისი პატრიოტიზმთან და მის განათლებასთან და მის სამშობლოს სიყვარულთან შედარება როგორ შეიძლება, მაგრამ მე კი არა, მე რა. ზვიად გამსახურდია მიატოვეს მარტო და ამიტომ ემოციების დრო არ არის, არის ცივი გონების დრო და მე ვიცი რასაც გავაკეთებ, არ გეწყინოთ, მაგრამ არავის ჭკუის სწავლება არ მჭირდება მე. საკმაოდ დიდი გამოცდილება მაქვს, საკმაოდ მეორე მაგალითი მაქვს და ძალიან კარგად ვიცი როგორ უნდა მოიქცე და სად როგორ უნდა მოიქცე და რანაირად მოიქცე და დანარჩენს აგერ დრო გვანახებს. არ უნდა ამ ხალხს ნორმალური ცხოვრება. უნდა ნაცი, უნდა ქოცი, უნდა ბიძინა, უნდა წულუკიანი, უნდა პატრიარქი, ყოვლის შემძლე და შიო.
უნდა ხაზარაძე, უნდა სააკაშვილი, უნდა გარყვნილება, უნდა გადაგვარება. ხო, უნდა. აი რო უნდა მიიღოს ის, რაც უნდა. უნდა მოიმტრიოს ხვირპირი. კაპიკის გულისთვის რო გაყიდიან თანამებრძოლს. ჯერ არ მოუნტრევია ქართულ საზოგადოებას ისე კიდე როგორც საჭიროა ხვირპირი. უნდა მოიმტრიოს და მოიმტრევს. მე ბატონი ბიძინა უშველის იქედა. საზოგადოებას რომელსაც არ უნდა სიმართლე მიიღოს. რათაც ეს ჯერ კიდე როდის ააქნა თქვა მე გენიალურ ინგლისელ მწერალს. რათაც უფრო ღრმა ტყუილში ცხოვრობს საზოგადოება, მით უფრო ეზიზღება იმას სიმართლის მთქმელი. არ ჭირდება. გახარია ჭირდება ამ საზოგადოებას. კი, და იქნება გახარია აუცილებლად მეორე ოპოზიციური პარტია. მოღალატე ნაძირალა გაიძვერა, თვალთხარია. და ასევე ის რო 121 ლარად ის გაყიდა და ეს გამოყიდა. გაიხარე გიორგი, გაიხარე ძმაო. ფაქტია რა, ეს არის ყველა ნორმალური ადამიანი, ვინც არ არის ვიღაცის გავლენის ქვეშ, არ არის ვინმეს გავლენის ქვეშ, არ არის აი ამ ფარისეველი სამღვდელოების გავლენის ქვეშ, არ არის ბიძინას ფულების გავლენის ქვეშ, არ არის შიგევროპული იდეების გავლენის ქვეშ და ამ ფონდების და ვინც უბრალოდ ჩამოყალიბებულია თავისუფალი აზროვნება აქვს და სამშობლოს პაციისის, მისთვის ძალიან მარტივია ამ ყველაფრის გაგება. კოდერძი მაშინ დამთავრდება ქართველი ერის მასხრად აგდება, როდესაც ქართველი ერი დაამთავრებს ამ ყველაფერს. თუმცა როგორც უყურებ არაპირებენ. საქართველოში ამ მასკარადის დამთავრებას. უნდათ ასე აღვირახსნილი და ასეთი გარყვნილი ცხოვრება. მასას გინდა არ გინდა უნდათ და შეგუებული არიან. და აქ ლაივებშიც რო ვლაპარაკობ, ესეც კი ნერვებს უშლის, არათუ ვინმე ქუჩაში გამოვიდეს და სიმართლე თქვას. არა აქვს საზოგადოებას პროტესტი, როცა წაართვეს 9 აპრილი. და 9 აპრილს არ მისცეს უფლება მივიდნენ და ყვავილი მიეტანათ. არა აქვს საზოგადოებას იმის პროტესტი, რომ 14 აპრილი, რომელიც დედაენის დღე იყო, აი რა სახელმწიფო კომისიაც კი ინგლისურად ლაპარაკობს და ღირსეულად არ აღნიშნულა. და არავინ ამას არ ახსენებს. გახარია და წულუკიანია მეტი ღირსეული. ეხლა ესეთი საზოგადოება არის უკეთესი ღირსი? მე არა, მე გეუბნებით, არ ვიცი ზუსტად არ დამითვლია, მაგრამ აი მასშტაბებით რო ვიანგარიშო, ალბათ 100 კაცში 5 კაცი არის ღირსეული საქართველოს ღირსი. ამიტომ ჯერ 1,300,000 ვართ ქართველები დარჩენილი ჩვენ სამშობლოში და აი 700,000 რო დავრჩებით, აი ბნელმა რუსეთმა რო შეგვიერთა 700,000 რო დავრჩებით, აი მერე შეიძლება გაიღვიძოს პატრიოტიზმა ზოგ-ზოგი. ჯერ არაფერი არ აქვს. ჯერ ასე ცხოვრება ურჩევი. ღმერთო დაგლოცე ბატონი ბიძინა. ეს როგორ აიცით? აი მაშინ რო გუშინ ვამბობდი მისი არიბოს. რომ მიიყვანს იქ დათას და მის მეგობარს და ხალხს რო აშტერებს და იმას რო ათხრევიებს, რა ქვია? გვირაბს რო ათხრევიებს აღმართში და ეს გვირაბი 100 ივლისო და აქ მოვაო. კი მარაო, შენ არ ამბობდი, იქ მიდიოდაო. შეგაცო, მაგი მასიაო, საჭიროა და ისე ივლის როგორცაო. ესო, როცა იქნებაო საჭირო, ჩამოკრავს და იმედი ექნებაო და ამ ხალხს აქ ახლა იმედი რომ ღმერთო დალოცე ბატონი ბიძინა. აი ნაცების გასამართლების დრო დადგა და სამართალი იზეიმებს. ისე ვისაც ალალად გჯერავთ ამ ყველაფრის, აი ვისაც მართლა ალალად გჯერავთ ამ ყველაფრის, მეწოდებით, მაგრამ ნეტარნი არიან მორწმუნეები და ღმერთმა გაგიმარჯვოთ. და გიშველოთ რა. მაგრამ აი ვინც იცით რომ ეს არასდროს არ დადგება და მაინც ამას იძახით, აი თქვენი დედას შევეცის ყველასას რა. აი თქვენი დედას შევეცი, ხო კარგად იცის ახლა მაგალითად წულუკიანმა, რომ ეს არასდროს არ მოხდება. არასდროს არ მოხდება, იქნება ეს კლეუნადა.
ნაცები გადავლიან იმათ ენაზე. ასე იქნება, ყველაფერი ასე გაგრძელდება. მაგრამ მაინც ამბობს, რომ თურმე სამართლიანობა უნდა აღდგეს და კომისია უნდა აღდგეს. შეწაკლაშე. ჯერ ვინ დახსვა იქ მაგათ. მასე რო იყოს, მაგი ბაბუ, ხო, პირველ რიგში, ხო, ჯერ ქართულ ენაზე მეტყველება ისწავლე. და ინგლისურად რო გვიკეთებ, აქ ციტირებას სიტყვებს დედაენის დღეზე, მაგდენი ტვინი მაინც გიყოს. ხო, უყურებ ასე, იმიტომ ლანძღავ და იმიტომ ვაგინებ, არავის არ მივიჩნევ, მე ამ საზოგადოებაში არავის არ მივიჩნევ ადამიანებად, რომელი ადამიანსაც შეიძლება ადამიანმა პატივი ცე. ესენი არის ყველა ქართველთ მოძულე, გათახსირებული, გადაგვარებული, გარყვნილი ხალხი. წულუგიანი თავს გვამატლის, რომ თურმე ევროპაში რაღაცა კარიერა მიატოვა და ჩამოვიდა აქ ხელის გულზე თურმე იმათ რა ქვია და თურმე საწყალი გოგო და შვილს ზდის თურმე რომელიც ასევე უცხოეთში უნდა გაუშვას და გაზარდოს. თბილისის უნივერსიტეტში არა. ხო, თბილისში თქვენ რა გინდათ? თბილისში რა უნდა გაზარდოთ? რა ვაეკადრება თქვენ შვილებს? ახლა თბილისში გაზრდა და სწავლა. თქვენ გეკადრებათ იქ სორბონაში, ჰარვარდში, კემბრიჯში, კაპიტარასტება, გაჩათლახება და იმისი, რა ქვია, ღარიბაშვილის არ იყოს. 35,000 გადაუხდის მის ყვერიან შვილიშვილს, რა ქვია, ბაბუა იმას და სახელმწიფო ბორტს უქირავებს და გადააფრენს იმაში და ბაღანას რამე არ მოვიდეს ცოდვა, ხო? ესეც საქართველო. და სხვის შვილს არსებობის საშუალება არ აქვს და სტუდენტებს შეჩერებული აქვს 60% თუ 40% ზუსტად არ მახსოვს საერთოდ სწავლის საშუალება. უყურეთ ახლა ამას, უყურეთ. გაგრძელეთ. ღმერთმა დაგლოცოს ბატონო ბიძინა. მოკლედ, ჩემი გათვლებით და როგორც ვატყობ, არ ვცდები. პროგნოზირება ასეთია, რაც ვთქვი თავიდანვე ასე იქნება. ასკაჩი 5-იც ბევრი მგონია. არა, გამორიცხული ვეფხო არ გედავები ძმაო, არ გედავები, შეიძლება მაგიც ბევრი იყოს. როგორცაა ეს გათვლა? როგორც ვამბობდი, ესე არის. გახარია ეს მაშველი რგოლი იყო ბიძინასთვის და ალბათ აუცილებლად შევა პარლამენტში და იქნება ერთ-ერთი მთავარი ოპოზიციური ძალის როლს მოირგებს თავის ნაგავთან, თავის ფუჩუკუტუ ის რო ყავს, რა ქვია, მეზრიშვილები და ეს ვიღაცა წაკლა ესე ძუკნები რო ყავს იმაში პარტიაში იმათთან ერთად, აუცილებლად იქნება ეს ყველაფერი. იმიტომ რომ გახარიასაც იმდენი გათახსირება აქვს ჩადენილი, რომ იმდენი სხვას არა აქვს. არა ძმა, ვერ გამიძლო გულმა და ვერ უყურე. ასევე ამ ვაკუუმს კიდე შეავსებს რაღაც ნაწილი და სავარაუდოდ გაისად იქნება ერთი ახალი არჩევნები, სადაც კიდე ეგრეთ წოდებული ქოცების ხელოვნური ოპოზიცია შეავსებს ამ ვაკუუმს და გაგრძელდება რა ეს ყველაფერი და იქნება ეს ცირკი, არაფერი საქართველოს არ იშველება. ამას დალოცავს საპატრიარქო. დასია. არ უნდა ქართველებს შველა, ქართველებს სიამოვნებს ეს ყველაფერი, ალბათ უკვე მაზოხიზმში გადავიდა. და არ უნდა ამოღება ხმის, ნაცი გადაკეთდა კოცად. როგორც ნაცებს ყავდა ოპოზიცია იქ გალსტუკიანი ხვლიკის თამადობით და ამითი, ასე იქნება დანარჩენი. იმიტომ რომ იდეის ხალხი არ არსებობენ პოლიტიკაში. ყველა არის ნაგავი. ყველა არის მატერიალისტი, ყველა არის პრაგმატი, ამიტომ რასაც დაუკეთავს ბიძინა ივანიშვილი გააკეთებენ ამ ყველაფერს და წავა ეს ყველაფერი ასე. всё, მორჩა დამთავრდა. ეს არის უშიშროების სისტემა, რომელიც სისტემაც 92 წლიდან დგას საქართველოს სათავეში და აგრძელებს ამ ყველაფერს. მოეშვით ოცნებებს, მოეშვით იმედებს, არავის იმედი არ უნდა გქონდეთ. საპატრიარქოს პირველ რიგში არ უნდა გქონდეთ. ბიძინაში საერთოდ არ უნდა გქონდეთ. ახლა ეგრეთ წოდებული ოპოზიცია საერთოდ არ უნდა გქონდეთ, თქვენაერად მოაზროვნე ადამიანის იმედი, თქვენაერად მოაზროვნე ადამიანი ვინა, ვინც არ აღიარებს ამ არჩევნებს, ვინც არ აღიარებს აი ამ ფსევდო იმას რა ქვია ოპოზიციას,
ვინც არ აღიარებს ეგრეთ წოდებულ წმინდა სინოდს და წამს ჯულის კანონის და არა კეპთაყვანის მცემელია და აი ესეთ ხალხი რათაც მეტი მოიკრიბება და მე შეიძლება რაღაცა იყოს. მანამდე ყველა მართული ძალა, ყველა არის საქართველოს მოღალატეთა კავშირის წევრები. მე არ მერიდება ამის თქმა, მე არ მეშინია ამის თქმის, საერთოდ აღარაფერს აღარ მეშინია უკვე დიდი ხანია, აღარაფერს აღარ მეშინია. უკვე იმას აქ შევარ, როცა აღარაფერს აღარ ეშინიათ და ვისაც გინდათ სიმართლე მიიღეთ, ვისაც არ გინდათ ბატონო, ცივი წყალი დალიეთ და ბარეურს უთქვია, რომ არასწორს ამბობსო და მე ხშირად გამიგია, რომ უიმე რა მართალს ამბობდიო, რატო არ დაგიჯერეო და აზრი დაგიჯერებო და მე არ მინდა რომ მე დამიჯეროთ 100%-ით ყველაფერი ყველას გაქვთ თქვენი აზრი, მაგრამ რაცა სიმართლე იმას უნდა დაუჯეროთ. აი ხარე ლევან ღმერთმა დაგლოცოს. ესა სიმართლე. ქართველი ერი ყავს გაწირული ყველას. დაწყებული საპატრიარქოთი, დამთავრებული ხელისუფლება ოპოზიციით. მორჩა. ესენი ყველა არიან ქართველი ერის მტრები. მორჩა და დამთავრდა. ამას ვინც არ აღიარებს და ამას ვინც არ ამბობს, ეს ყველა არის პირდაპირ ან ირიბე მონაწილე ამ სისტემის და მე ამ ხალხთან საერთოდ არაფერი არ ამაქვს. აბა კარგად ზანდებოდეთ. მალე ელოდეთ გახარიას მთავარ ოპოზიციონერად.